გესალმებით სამწუხაროდ იმ ინციდენტიდან გამომდინარე იმ სავალალო ფაქტიდან გამომდინარე პროვოკაციიდან გამომდინარე რაც დღეს მოხდა პარლამენტში ჩვენ უმცირესობა ვეღარ ვაგრძელებთ ნორმალურ რეჟიმში მუშაობას და აქედან გამომდინარე ველოდებით უმრავლესობის რეაგირებას და პირადად პარლამენტის თავმჯდომარის რეაგირებას იმ ფაქტთან დაკავშირებით რაც დღეს მოხდა პარლამენტში მხოლოდ ამის შემდეგ მივიღებთ გადაწყვეტილებას სესიებში მონაწილეობაზე მაგრამ ამასთან ერთად დღეს განიხილება სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტი რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი თითოეული საქართველოს მოქალაქისთვის ჩვენ გვინდა ვთქვათ რომ 2013 წელი იყო პირდაპირ ჩავარდნა საქართველოს ეკონომიკაში სამჯერ შემცირდა ეკონომიკურიც და ჩვენ და ვკარგეთ 2 მილიარდი საერთო მოცულობის ეკონომიკაში მთლიან შიდა პროდუქტის ჩვენ ბიუჯეტში არის 800 მილიარდ მილიონამდე გარღვევა და შეიძლება მილიარდამდეც კი ავიდეს ეს ციფრი და მარტივად რო ვთქვათ ეს რასნიშნავს თუ ეს თანხა იქნებოდა სახელმწიფო ბიუჯეტში და ეკონომიკაში 240 ლარი შეიძლებოდა გაცემულიყო პენსიის სახით მაგალითად რო ვთქვათ საქართველოში მაგრამ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია 2014 წლის ბიუჯეტი ჩვენ ვერც ერთ შემთხვევაში ვერ დაუჭერდით ხარს და ქონდა კონკრეტული კითხვები ამასთან დაკავშირებით და გეტყვით რატომ. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი, სახელმწიფო იღებს მაღალ პროცენტიან შიდა ვალს და ჯამურად იღებს 1.6 მილიონ ვალს, რომ დააფინანსოს ვალდებულებები, რომელიც არ არის ეკონომიკურ ზრდაზე მიმართული, არამედ არის მაგალითისთვის ბიუროკრატიის ხელფასების ზრდაზე მიმართული. და ასეთი იქნება 127 მილიონი, რასაც დააფინანსებს სახელმწიფო. ასევე ამასთან ერთად არც ერთი თეთრით არ გაიზრდება პენსია მომავალ წელს. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ყველა სახელმწიფო ვის დაადგა მსგავს გზას, ვალებით დააფინანსებია თავისი ვალდებულებები, საბოლოო ჯამში მივიდა დეფოლტამდე. სწორედ აქედან გამომდინარე, ჩვენ ვერ დაუჭერთ ხარს ვერც ერთ შემთხვევაში 2014 წლის ბიუჯეტს, რომელიც არის აბსოლუტურად არაპროფესიონალურად გათვლილი და რომელიც მიიყვანს უფრო ღრმა კრიზისამ და ეკონომიკური თვალსაზრისით სახელმწიფოს. და ბოლოს, მინდა ერთი მნიშვნელოვანი საკითხი თქვა, რომ გადავცემ ჟურნალისტებს და გავავრცელებთ აბსოლუტურად ყველა შეკითხვას და ყველა პოზიციას, რისთვისაც ჩვენ მზად ვიყავით ჩამოგვეყალიბებინა აი ამ სესიაზე და თითოეულ ადამიანს, თითოეულ მოქალაქეს შეგიძლიათ ნახოთ, თუ რა კითხვები გვაქვს ჩვენ სახელმწიფო ბიუჯეტთან დაკავშირებით, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რა კონკრეტულ პრობლემებს ხედავთ ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში და რატო არის 2014 წლის ბიუჯეტი უმუშევრობის ბიუჯეტი, ეკონომიკური სტაგნაციის ბიუჯეტი და არა დასაქმების ბიუჯეტი და არა ქვეყნის განვითარების ბიუჯეტი. ამას ყველაფერს დეტალურად მოგცემთ ამ დოკუმენტში. დიდი მადლობა.